Cădem haosii საქართველოს s-a ocupat rebel teritoriul, s-a hamțepuit bizgurdit moi xenie. Organizația romescleva și turguaiu protavi supali cu canavi de Șveicaria, s-a cartuelul și democrația este haris xițuneps. Martuli partia și eurat cofaze sau brus de paralelurat, clevis beur uzustoba sahcer. Și se va mizat misi și pase visas, criticulia oponente bizgangan schoebit. Opoziția s-a mustonsis, rasat s-a cartuelul amangari și s-a autorebi uțunebe. Aris angarișii, erti, mișnolovani pragmeti, რომელიც ნამდვილად შეურაცხყოფელი და ნებისმიერი ქართველისთვის დამამცირებელია. Ეს კომენტარი მიხეილ სარჯველაძემ Freedom House-ის გამოქვეყნებულ ანგარიშზე გააკეთა, სადაც ნაწილობრივ თავისუფალი დემოკრატიის კონტექსტში ოკუპირებული ტერიტორია აფხაზეთი, საქართველოს, უნგრეთის, მონტენეგროსა და ჩრდილოეთ მაკედონიასთან ერთად არის განხილული. მიხეილ სარჯველაძე ამბობს, რომ ორგანიზაციის მხრიდან ეს განცხადება შეურაცხმყოფელია. Წარმოჩენილი მონაცემებით Freedom House-ი ფაქტობრივად ხდება ოკუპაციის და ეთნიკური წმენდის ერთგვარი დამკანონებელი რეჟიმის მოკავშირე და ოფიციალურად აცხადებს, რომ თურმე აფხაზეთის საოკუპაციო რეჟიმის ქვეშ უფრო უზრუნველყოფილი ადამიანის უფლებები ვიდრე ნატოს წევრ თურქეთში და მაგალითად ყაზახეთში. აფხაზეთი ამ ქვეყნების რეიტინგში რამდენიმე ათეული საფეხურითაც კი უსწრებს. Martuali partiistvis Freedom House-ის ანგარიში არის საკითხები, რომელიც ბუნდოვანია და კითხვის ნიშნებს აჩენს. Ქართული ოცნებისთვის გაუგებარია რა მეთოდოლოგიით ჩატარდა მოსახლეობაში გამოკითხვა. Ამბობენ, რომ ანგარიშებში ქვეყნის რეიტინგები და გრადაცია საკამათო და არადამაჯერებელია, რადგან კვლევის თანახმად ურუგვაი უფრო თავისუფალი ქვეყანაა ვიდრე ბელგია და შვეიცარია. Freedom House angarishi ramodenme komponentisken shedgeba da dinamika sva sva dari iqo zoganepo kulis shemsireba zoganepo nu daakhlovit igive kula chemi azrit es dinamika ganapiroba sakutrul bolo tslebis politikuri protsesebis aramarda politikuri sazogadoebrivi protsesebis erguama dinamiuroba teli rigi evropuli tsamqani sakhmtsipoebis upro dabali reitingebi konkretul tvkat ყველანაირი აღიარებით შედარებით უფრო დაბალი ხარისხის დემოკრატიის ხარისხის მქონე ქვეყნებთან შედარებით აი ესეც თავისებურ კითხვებს ბადებს. Freedom House-ის მიერ გამოქვეყნებულ ყოველწლიურ ანგარიშში საქართველოსი დემოკრატიის მაჩვენებელი შემცირებულია. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამის მიზეზი 19 აპრილის შეთანხმების შემდეგ გამოწვეული კოლაფსია, რომელიც მართველმა პარტიამ შექმნა. როდესაც ქართულმა ოცნებამ უარი განაცხადა იმ რეფორმების შესრულებაზე, რომელიც იყო დაფიქსირებული დოკუმენტში, რომელსაც ერქვა საქართველოს გზა მომავლისკენ, რომ დღეს სწორედ Freedom House-ი პირველ რიგში, როდესაც საუბრობს ქვეყანაში გაუარესებულ დემოკრატიულ გარემოზე, საუბრობს სწორედ იმაზე, რომ ქართულმა ოცნებამ დატოვა ეს დოკუმენტი. Freedom House-ი ყოველწლიურად გარდამავალ ეტაპზე მყოფი სახელმწიფოების მდგომარეობას მიმოიხილავს. ორგანიზაცია დემოკრატიის მდგომარეობას 29 ქვეყანაში აფასებს.